Mogesalme bit chemo megobrebo, taros arxis tumrebo, taros arxis gamomtserebo. Chven vimqopebit taros arxse da tkventvis minda kavshalo Dalis dasta, Salvador Dalis dasta, ase temaze. Movlenebis kronologia, rats moxteba chapikrebul droshi. Magatat avirchiot წლის ბოლომდე, ნუ სადღაც ორი თვე. ორ თვეში რა მოხდება? რა მოხდება? აბა ვნახოთ ორ თვეში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია გაიგოთ. ამიტომ გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და მიყურეთ, ისმინეთ. შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. Nu გამოტოვებთ პერსპექტივას, შანსს რომ გაიგოთ აი ეს უნიშნულოვანესი რაღაცა რაც უნდა იცოდეთ. Უახლოვესი ორი თვე, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება. დასტისკენ. Შეგიძლიათ ყველა, რა თქმა უნდა, თქვენი რაღაცა ჩაიფიქროთ. Უახლოვეს ორ თვეში. Anu saubrobt, ese igi video chaizereba ase temaze. Movlenebis kronologia, rats moxteba chapikrebul droshi, anu or tveshi. Pirati urtiertoba. Rogor khedavs. Pirat urtiertobas am or tveshi. Shevkhedot. Ens ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ერთად როგორ ჩანხართ. Უახლოვეს ორ თვეში რა მოვლენები მოხდება? Რა მოხდება? Როგორ განვითარდება მოვლენები? Ვიღაცა დაშორებულია თავის პარტნიორთან, დროებით დაპაუზებულია ურთიერთობა. Ვიღაცისგან წასულია პარტნიორი. Ვიღაცები ძალიან ტკბილად არიან. Ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას ქრონოლოგიურად. Am ორი თვის განმავლობაში. Რა მოხდება? ორი თვის განმავლობაში. ორი თვის განმავლობაში. ეხლა ჩანს ესეთი რაღაცა. Თითქოს დასრულებულია ეს ურთიერთობა, ნახეთ, აი. Თითქოს დასრულებულია ეს ურთიერთობა ეხლა ამ ეტაპზე აწმყოში. აქ ჩანს მამაკაცის გრძნობები. Mamakatsis gdznobebi da mas tvalzin ekhateba khali. Uqvars khali. Ai es da enatreba. Tu tken kalbatoni bzandebit, mashin tkens chapikrebul pirovnebas enatrebit. Da mas unda dabruneba am urtiertobashi. Magram tu tken mamakatsi bzandebit, tken giqvart. Tkeni chapikrebuli partner da tken gindat rom daibrunot ai es kalbatoni urtiertobashi. Rad შეეხება am ორი თვის bolos. Ai ეს ორი თვე რომ gava და bolos დადგება ასეთი სიტუაცია. Ეს ურთიერთობა დიდხანს ვერ გაქაჩავს, რაღაც ესე ჩანს, რომელიღაცა გადის ამ ურთიერთობიდან. Ვნახოთ აბა სიყვარულის სიძლიერე. Თქვენს პარტნიორში რა დონეზეა? Სიყვარულის სიძლიერე თქვენს პარტნიორში. Თქვენი პარტნიორისთვის სიყვარული ასოცირდება მატერიალურ ხორციელ სიამოვნებასთან. Მატერიალურ და ხორციელ სიამოვნებასთან. Აბა თქვენი სიყვარული მაინტერესებს, თქვენი გრძნობა მაინტერესებს. Მის მიმართ თქვენი გრძნობა. Ამის მიხედვით ჩანს რომ თქვენ აი ფანატიკურად გიყვართ ეს ადამიანი. Შეიძლება ითქვას, რომ აი დემონურად ხართ შეპყრობილი აი ამ გრძნობით. Ძალიან გიჭირთ მისი დავიწყება, ძალიან წარმოუდგენელია პირდაპირ თქვენთვის როგორ გავიდეს, როგორ უნდა გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. Სამყაროს უყვარს ზომიერება. Თქვენ აჯარებთ ამ ზომიერებას. Da, ragațas, gada metebul, zagetept.
თუნდაც ამ გრძნობაში გადამეტებული გრძნობა, გადამეტებული სიყვარული, აი ეს არის ზუსტად დემონური. Ამ პიროვნებამ შეძლო შენი ვრად კარგად თქვენი აი როგორც ენერგოვამპირი შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში და თქვენი ანკესზე წამოგება. Მან შეძლო რომ თქვენთვის შეეყარებინა, თქვენ შეგეყარებინათ ის. Შეძლო შენი ვრად კარგად. Თქვენ აქ აღმოჩნდით სუსტი რგოლი. Diah sustir goli. Icitra aris siguaruli, irogorara. Siguaruli aris. Magal sihshirebze, magal vibratsiuli energiebi. Magra. Zomierebis pargrebshi, qvelaperi. Gamarjvebadia, ase vtkvat. Magram rotsa ametebt ai am zomierebas, kho? Ukve is ganzirulia martskhistvis. Are marto siguaruli, sardot qvelaperi. Razat gadamet ebulat vaketept. Qvelaperi martsxdeba. Es ari samqaros dauzereli kanoni. Vnakhot abat kveni sherigeba am urtiertobis aghdgena, ramdenat ari perspektiva. Am urtiertobis aghdgena, ramdenat ari perspektiva. Ai აქ არის 6-იანის კვერთხები. Შეიძლება რაღაცა პერიოდი აღდგეს, იცით? Დაბრუნება ხდება პიროვნების. Მაგრამ რამდენად იქნება ხანგრძლივი, აბა ვნახოთ, რამდენად იქნება ხანგრძლივი ეს ურთიერთობა? Ეს თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ ორზე. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა ძალიან ცოტაა, ძალიან ნაკლებია დაოჯახების პერსპექტივა. Აი ესეთი ჩანს ამ ორი თვის ქრონოლოგია, რაც მოხდება თქვენს ურთიერთობაში. Ეხლა ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვისაუბრე. Შემდეგ ორი თვის ქრონოლოგიური თანმიმდევრობა, კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში. Ვნახოთ როგორ ხედავს ტარო. Თქვენთან კარიერა, ბიზნეს, ფინანსების ქრონოლოგიურ მიმდინარეობას. Რა მოხდება? Ეხლა როგორ ხართ? Ცოტა მერე როგორ იქნებით და თვის ორი თვის მერე როგორ იქნებით? Ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენს კარიერულ წინსვლას? Ეხლა როგორ ხედავთ? Ნახოთ. Თქვენი არასერიოზული დამოკიდებულება ჩანს კარიერაში, კარიერას ასეთი რამეები არ უყარს. Კარიერას არ უყვარს ასეთი რამეები, გართობა. Აქ ჩანს გართობას, რომ უთმობთ მეტ დროს. Გართობა არის თქვენთვის შეიძლება ტოტალიზატორის ამბებიც იყოს. Სხვათა შორის, არა მარტო მამაკაცები, ქალებიც თამაშობენ ტოტალიზატორს, რომ იცოდეთ. Და დაიმახსოვრეთ, შემოკარგებო ტოტალიზატორი წარმოადგენს აი ამას. Დემონი, რომელსაც ძალიან კარგად გამოსდის ადამიანების მორევში ჩათრევა. Ძალიან კარგად გამოსდის. ტოტალიზატორი ეს არის აზარტული თამაში, რომელიც ითრევს ახალგაზრდას სულებს და ღუპავს მათ. Ეს დაიმახსოვრეთ. Ამიტომ ტყუიასავით გეშინოდეთ ასეთი აზარტული თამაშების. Თქვენი კარიერა ამ ფონზე, თქვენი კარიერა ამ ფონზე ნახოთ. რა თქმა უნდა, რომ ესეთი იქნებოდა. Შვიდიანი კვერთხები. Შვიდიანი კვერთხები, გაწევ გამოწევა, კონფლიქტი, შეურიგებელი წინააღმდეგობა. Თითქოს მარცხისკენ, მარცხისკენ უფრო მეტი ტენდენცია, რომ მარცხისკენ წახვიდეთ. Ცდელობა არის, რომ საკუთარ თავს უშველოთ. Ცდელობა არის, რომ ვიღაცებმა გიშველონ. მაგრამ მაინც მარცხისკენ უფრო მეტი, მეტად მიდის ეს სიტუაცია. Ამიტომ გაითვალისწინეთ რაღაცა
ragațași demonurat hart gahveuli, ragațași arși. Eșeile bai cost totalizatorii, anșeile bai cost. Nu elaperi ismoiazreba, rați să tkvezi curat gebas, rați să tkveni curat geba miaus. Da, ეს ყურადღება აკლდება თქვენს საქმიანობას. Ორი თვის ბოლოს, ორი თვის თავზე ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ კარიერა ბიზნეს ფინანსებში. Კარიერა ბიზნეს ფინანსებში ძალიან ფრთხილად იყავით შემოკარგებო. Იმიტომ რომ ფრიად არასასურველი ამბავი ამოვიდა. Და არა მარტო ამბავი. Თვითონ თქვენ თქვენ ამოდიხართ ემოციებში, უნებისყოფო ადამიანი, უნებისყოფო ადამიანი, შეუმდგარი პიროვნება, თუმცა სურვილები აქვს, მაგრამ მისი ნებისყოფა არის სუსტი. Ეს შეიძლება იყოს ალკოჰოლზე დამოკიდებული ადამიანი, შეიძლება იყოს მოსაწევზე დამოკიდებული ადამიანი და კიდევ გეუნებით შეიძლება იყოს დამოკიდებული აზარტულ თამაშებზე. Გაითვალისწინეთ. Amasan ertat es pirovneba sus nebisqopas unebisqopobas ichens siqvarulsits romantikur urtiotobashi. Mas rogorc tsesi sheuzlia zalyan sheqvareba zalyan tavdavitsqebamde da khshir shemtkhovashi ganitsdian martsxs. Ase rom akontrolet shemokargebul tkveni თქვენი ვნებები აკონტროლეთ. Ჯანმრთელობა. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Და როგორც ეტყობა საუბრობ კონკრეტულ პიროვნებებზე, იმიტომ რომ ერთმა დაიფარო რომ ყველაზე რეზონირდეს ეს რასაც საუბრობ, ხო? Გამოჩნდა პიროვნება უნებისყოფო, რომელიც ვერ მართავს თავის ვნებებს, თავის გრძნობებს. Იცის ძლიერი სიყვარული, მიზიდულობა რაღაც ისეთი აზარტული თამაშებისკენ, ან გართობისკენ, რაც ფრიად ცუდად აისახება მის საქმიანობაზე. Გაითვალისწინეთ, ფრთხილად იყავით. Შემდეგ ჯანმრთელობა. Როგორ ჩანს ჯანმრთელობა ორი თვის მანძილზე? Თქვენი ახლანდელი ჯანმრთელობა როგორ ხედავს და ჯანმრთელობას არ უჩივით. Შენი ვრად ჩანს ჯანმრთელობა. Არა, შენი ვრად ჩანს ჯანმრთელობა, მშვენიერია. Კი ბატონო, ენერგია კარგად გაქვთ, მოზღავებული და შესაბამისად გართობაზედაც ფიქრობთ. Აბა, ადამიანს, რომელსაც ჯანმრთელობა არ აქვს, იმას რა გართობის ხალისია, ხო ესია, მაგრამ თქვენ ჯანმრთელობა კარგად გაქვთ. Ნახოთ ახლა მის მაინტერესებს რომ, ესე იგი, თქვენი ფინანსური მდგომარეობა, მაგრამ თქვენ ხელთ ფინანსები ალბათ გაქვთ. ვინაიდან მე ვფიქრობ რომ თქვენ გაგიჩნდათ უბრალოდ რაღაცა თანხა, ამ და ამ თანხამ შეძლო თქვენი თქვენზე ბატონობა. თქვენზე გაბატონდა ეს ფული. ნახოთ აბა რამდენად მართალი ვარ ამ საკითხში, რამდენად მოახდინა აი ამ რაღაცა ცოტა დიდმა თანხამ, რომელიც თქვენ გაგიჩნდათ ამ ბოლო პერიოდში. თქვენი როგორ გითხრათ, თქვენი გზიდან გადახვევაზე რამდენად იმოქმედა, აბა ნახოთ. აი ამ რაღაცა ხანმოკლე წარმატებამ, რომელიც თქვენ ამ ბოლო დროს ჰქონდათ. Ხრიანის კი ბატონო, მატერიალური გამოფილება ჩანს ამ პიროვნების. Ძალიან გამოფილი ხართ თქვენ. თქვენი მატერიალური საკითხებით. Ხრიანის თასები ამოვიდა. მარტო ხართ. მარტო ხართ და გულისწყვეტა გაქვთ რაღაც ურთიერთობაზე, პირად ურთიერთობაზე ფიქრობთ. გინდათ გვერდით პარტნიორი ყავდეთ, იმიტომ რომ გაქვთ ფინანსური მდგომარეობა. Მარტო ერთადერთი პარტნიორი არ გყავთ გვერდით, თორემ ფინანსური მდგომარეობა კი გაქვთ.
Nahot shem de grogor arimarte babat, cani pinaz urim gomaroba. Isev chans iluziebi, da natura partnioris olis. Magam pinasebtan dagavshirebit. Pinasebtan dagavshirebit, ai ratsa movida isaris. Am urit fis ganmavlobashi, ragats qalkvesha dinebebia. Rats unda gaitarisinot. Da bolos, tkveni chanapikri, am ori tvis ganmavlobashi vnakhot. Tkveni chanapikri, am ori tvis ganmavlobashi. Rasas tkven gegmavt. Ori tvis ganmavlobashi. Sheileba es vigatsistvis iqos. Uzravi khonebis qidva. Daojakheba. Sazvargaret gangzavreba. Sasamartoshi ragats sakitkhis. Sakitkhis mogeba. Კიდევ რა და კიდევ რა. Ნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრი. ორი თვის განმავლობაში თანმიმდევრულად მივყვეთ. ეხლა როგორ გამოიყურება თქვენი ჩანაფიქრი? თქვენი ჩანაფიქრი, რაც არის, ეს არის თქვენი პარტნიორი. თქვენი პარტნიორი თქვენ სავსე ხართ აი ამ გრძნობებით და ოცნებობთ რომ გყავდეთ პარტნიორი ან ოცნებობთ რომ ის დაბრუნდეს თქვენ ცხოვრებაში. Ვნახოთ რამდენიმე დღეში რა იცვლება ამ თქვენს ურთიერთობაში. Რამდენიმე დღეში, ო, რა კარგია, ფორტუნა ამოდის თქვენკენ. Ბედის ბორბალი, აბა ვნახოთ ეს ბედის ბორბალი როგორ საითდრიალებს, ხო? Საით დადრიალდება. Თქვენ უკვე ეძებთ გზებს თუ რა გზა გამონახოთ რომ თქვენი პარტნიორი დაიბრუნოთ. Ak chans urtiertoba, gabuchebuli urtiertoba, ragatsa konflikturi, konfliktis ragat saputzvelze, droebiti dashoreba, da tken gzebs ezebt, rom ramenairat daabrunot es tkeni partneri. Vnakhot rogor khedavs akhla. Ai sadgats meore tvis dasatsqishi, rogor khedavs. Triumfaluri sula chans ak, tken qela zomas iqenebt, qela zomebs. Იცით შეიძლება ვიღაცებიც გეხმარებათ. ვიღაცას უგზავნით. Შეიძლება ვიღაც გულშემატკივარი ყავთ, აი ვიღაც ოჯახის წევრები შეიძლება. ოჯახის წევრები გეხმარებიან სავარაუდოდ, აი გულშემატკივარი ხალხი. Ნახოთ რამდენად ჩანს თქვენი პარტნიორის დაბრუნება. Ო, როგორი ღვთისმფარველობა გაქვთ. Არის პერსპექტივა ჩემოკარგებო რომ თქვენი პარტნიორი დაბრუნდეს. ღვთისმფარველობა ფაქტიურად საკურთხეველი ჩანს. Აბა ვნახოთ, იქნებ დაოჯახებაც გამოჩნდეს, იმიტომ რომ მე მიყვარს როცა ასეთი კარგი ინფორმაციები აღვდეს. დაოჯახებაც, ტუზის მონეტები ჩანს. ტუზის მონეტები ეს ნიშნავს რაღაცა დიდ ბედნიერებას, დიდ კმაყოფილებას. Da განახლებულ რაღაცას, განახლებულ საქმეს, განახლებულ ურთიერთობას, განახლებული სიყვარული, განახლებული სიხარული, განახლებული წარმატება და ყველაფერი განახლებული. Აი მოდით ამ ორ არკანზე დავასრულოთ ახლა ჩვენი ეს საუბარი. Ნუ გავაფუჭებთ ამ პროგრამას, ეს ამოვიდა თქვენთვის პარტნიორის დაბრუნებაზე. Ღვთის შეწევნა გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით და სურვილის ასრულება. Ანუ ხელახლა რაღაცის დაწყება. Ამისთვის სხვათაშორის თქვენ ბევრი იმოქმედებთ, თქვენ აი ძალიან აქტიურად მუშაობთ ამისთვის. Ეხლა თუ არა მომავალში, აი ამ ორ თვეში ხდება ეს ყველაფერი. Ამ ორი თვის მანძილზე მოხდება ეს ყველაფერი. თქვენი აქტივობა ჩანს, ნაბიჯების გადადგმა, რომ დაიბრუნოთ ეს პარტნიორი. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა, ეს არის პროგრამა ორი არგანისგან პარტნიორის დაბრუნებაზე. დაიბრუნეთ პარტნიორი და შემდეგ მიხედეთ თქვენს საქმიანობას, იმიტომ რომ თქვენი საქმიანობა საჭიროებს თქვენს ყურადღებას. Როცა პირად ურთიერთობაში გექნებათ აი ესეთი მშვიდობა, მერე თქვენს ყურადღებას მთლიანად გადაიტანთ თქვენს საქმეზე, კარიერაზე, ბიზნესზე, ფინანსებზე და იმიტომ რომ ორივე ერთად არ გამოდის სიყვარული და თან ბიზნესი არა. ერთმანეთს ენერგიებს ართმევენ ეს ორი სფერო.
ამიტომ ჯერ ერთი მოაგვარეთ და მერე მეორეს მიხედეთ. აი ასე გააკეთეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ეს თქვენი მადლიერება აუცილებელია. აი ამ ინფორმაციის მიღების სამაგიეროდ ტაროს მიმართ. თქვენი მადლიერება ჩემთვისაც მაამებელია, როგორც სამოტივაციოდ და რა თქმა უნდა ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის თქვენი თითოული მოწონება, თითოული ლაიქი. ვიდეოს ქვემოთ დასმული. რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვისაც მოგესურვებათ რა თქმა უნდა პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ ამ მესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხებზე WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გააცხობთ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ. დამირეკეთ იმავე აპლიკაციიდან, დამირეკეთ და იქვე მოხდება ვიდეო ზარით ონლაინში ტაროს გაშლა. თქვენივე ჩართულობით. კითხვარი გექნებათ მომზადებული და უშუალოდ ტაროს გაშლის დროს თქვენ დასვათ ამ შეკითხვებს. აი ასე ხდება პერსონალურად ტაროს გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და მშვიდობიანი მომავალი და სიყვარულით სავსე და ბედნიერებით სავსე მომავალი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.